to take all of me. How can I want to be with that? ეხლა რომ გითხოთ მე ვინ ვარ? ხო? არ ვიცი. მომღერალი ვარ, მწერალი ვარ, მხატვარი ვარ, დედა ვარ, ქალი ვარ, თუ აზრი არა. ვინა ვარ? To take all of me. How can I want to be without me? გიული ვარ. როგორც მეძახის მე ახალგაზრდა. როცა ვხვდები, გიული, აი ესა ვარ. Hello! მე ძალიან მძიმე ცხოვრება მქონდა, იმიტომ რომ სოციალიზმის გამოვლა და გადარჩენა იგივე არის, რომ დღეს რო გადავშეთ ჩვენ. ძალიან საინტერესო იყო ერთ მხრივ, იმიტომ რომ მე თეატრში გავიზარდე, დედაც ჩემი სადაც მოღვაწეობდა მუსიკალური კომედიის თეატრში, სახალხო არტისტი. ეხლა მე დავამთავრე წიგნი ბაცო აბაშიძის სახელობის თეატრზე. ძალიან საინტერესო იქნება საერთოდ ახალგაზრდებისთვის, რომ გაიგონ რა თეატრი ქონდა ჩვენ მაშინ. წავალ ჩემს ლოჯში, რვალმაგიდასთან დავსდები და ვწერ წიგნებს. ოღონდ ჩემ თავზე აღარ. 2 წლის განმავლობაში დაიწერა 6 წიგნი. რასაკვირველია, ჯაზი არის შეერთებული, მუსიკა, ამერიკული ჯაზი, დღე და გამჟღერს. ეს ჩუგაც ესე ყუთს იქნევს, როდესაც ჩავთავ ხოლმე. ჯეზ. მოდი დიდი კოსტა, ჯეზ. ჩემო საყვარელი, მე შინდანერ მიყვარხარ, ციტიში. მოდი მაკოჩი. მაკოჩი. ჯეზ. მაკოჩი. ეს ხდება ბუნებრივად. შენ თუ აირჩიე, შენმა სულმა და გულმა აირჩიე ჯაზი და შენ ხარ მომღერალი, შენ აუცილებლად შეიტან იმ ჯაზის ელემენტებს, რომელიც შენ მოგეწონა ამერიკულ ჯაზში. ბუნებრივად ხდება ეს. იმიტომ რომ როდესაც მოვიტანეს მე მუსიკა შექმნეს ჩემთვის, მე იმ წუთში მივხვდი, როგორ უნდა მემღერა. იმიტომ რომ ეს იყო რაღაც ჯაზური პატარა მინიშნებები, ხო? და ვიმღერე სული და გულით ჯაზი. გამოვიდა, ხო? მე რა მიგეკითხათ ისეთ, მე ყურადღებას ვაქცევ თვითონ ნოტს, ტემბრს და პლუს კიდე დრამატურგია, ტექსტი. რა უნდა მოვიტანო, რაზე გელაპარაკები მე. Elvis Presley მე არ მინახავს საერთოდ. მე ამერიკიდან გამომიგზავნეს ესე იგი ალბომი პრესლის წერილში ეწერა, რომ შენიყავი პირველი როკ ჯაზ როკის შემსრულებელი, მართლაც. მე პირველი მე დამიწერე სიმღერა და სტილი გაუშვი მე მე ვიცი და თურმე ეს როკია. გამოგზავნეს ეს, რომ აბა შენი ის არის. შენ როკოვენი პირველი იყავი და ესაც პირველი იყო. კონცერტის მე უკვე აღარ ვემზადებოდი. მე აღარ რეპეტიციოდი. მე უკვე ვარ მზად მომღერალი. მე თუ მღერი, ესე იგი ყველაფერი ჩემთან. სცენაზე მოძრაობა, დგომა, რამაცვია, რა უნდა ჩავეცვა. რა ვარცხნილობას გავიკეთე. პოპულარობა არის ძალიან მოსამეზრებელი სიტუაცია.
ეცეთ კარგია ჯერ არაჩვეულებრივ და მე ხდება ძალიან მოსაბეზრებელი, იმიტომ რომ ყველას აქვს თავისი გზა, ხო? ხელოვნების, ცხოვრების, მე დროის დაკარგვა არ შემიძლია. ჩემთვის დრო არის ყველაზე მთავარი მომენტი ცხოვრებაში. ყოველი წუთი. და პოპულარობა რა არის? მოვალთ, მობძანდით, მე დრო არ მაქვს რომ შეხვდეთ. მიყვარ ხარცუყველი და ძალიან მიყვარს ქართველი საერთოდ. ქართველი ვარ მე თავიდან ბოლომდე. რაც არ უნდა ვიმოგზაურო და რაც არ უნდა ჯილდოები მივიღო სხვაგან, მე ვარ ქართველი. იმიტომ უყვარს საქართველოს. უშრომლად არაფერი არ გამოვა. როდესაც გაიგებ შენ, ჩაიხედავ შენ შიგნეულობაში, ტვინში, გულში და აღმოაჩენ შენ თავს, შენ თავი უნდა იპოვნო. ჯერ უნდა იპოვნო შენ თავი ვინ ხარ. შენ უნდა იპოვნო, სხვამ კი არა. და შემდეგ სხვა დაგიკრავს აქვს. როდესაც შენ იპოვნი შენ თავს და გაყოლი იმ გზას. 90 წელს გავხდე 12 თებერვალს, მე-7 წიგნი გამოვა ახლა. და ნელ-ნელა თუ არ ვიქნები ავად, ნელ-ნელა დავიძინებ და დავა. როგორც ბებია ჩემმა გააკეთა. ის 100 წელს იყო, დაიბანა, დაივარცხნა, გაიკეთა მაკიაჟი 100 წლის გამო, დაიჭირა გიტარა, დაუკრა, დაწვა, დაიძინა და წავიდა. მე ვეცდები რომ ესე იყოს. დაგემშვიდობებით ყველას გაკვეცეთ და დავალ ჩემ შვილთან.